Mogesal me bić. Mogesal me bić, men smaqurebels, smenels da vusurob ganakhlebul energieebs zalas, romelis ay am periodshi esti khelmisatsdomi gakhta. Ra utsnauri ambebi khteba chven sirkvis samqaroshi, tovs tbilishi, tovda ay am periodis manzilze da es simboloa imisa, rom garkveulat supta dadebiti energie kosmosidan daeshva da me darzmonebuli var, vints amas gamuiqenebs sasargeblot, qvela tsarmatebuli ikneba, sanam gadatsemashi shemovidodit, tken damisvit kitkva, ro qvelam ver dargo khe თოვლის უამინდობის გამო, კი ბატონო, მე ძალიან ბევრმა გამოთქვა. ვერ გამოიყენა ეს პერიოდი და არსებობს თუ არა, არის თუ არა სხვა პერიოდები, როცა ამის განხორციელება შეგვიძლია. სამყარო ყოველთვის აძლევს ადამიანს იმის საშუალებას, რომ გამოასწოროს დაშვებული შეცდომები, ამიტომ 7 აპრილს, 21 აპრილს ესეთი დღეები არსებობს. Da უკვე მაისშიც გვაქვს ესეთი დღეები. Თუ ჩვენ შევეცდებით ცნობიერებით ინტუიციურად ენერგეტიკულად სამყაროსთან შევალთ ურთიერთობაში, ის ყოველთვის მოგცემს მინიშნებას, როდის უნდა ვაშუქოთ მას ახალი შვილი, როდის უნდა დავრგოთ ხე მისთვის, როდის უნდა გავახაროთ ყვავილი მისთვის. Და ყოველთვის 7 ხეზეა საუბარი, ანუ 7 ხე უნდა დავრგოთ, იგივე 7 აპრილზე იყო, ანუ უახლოესი დღე, ესე იგი 7 აპრილი არის, როცა ჩვენ გვეძლევა საშუალება იმისა, რომ რაღაცა ჩვენი სურვილები, ასე ვთქვათ, აგვისრულდეს. ჩვენ არ გვისაუბრია დაბადების დღის რიტუალებზე. დაბადების დღის რიტუალები და ის საოცარი დღეები, რომელსაც დაბადების დღე ქვია, მაგ დღეს ერთხელ ვერ გავთხოვდა. როცა ყოველ დაბადების დღეს ესე იგი. ყოველ დაბადების დღეს მნიშვნელობა არ აქვს, როდის შეგვიძლია შევიძინოთ ყვავილი, შემდეგ გადავიტანოთ გრუნტში, გარე გრუნტში. თუმცა 7 არის საგვარეულო ხესთან, საგვარეულო ძალებთან ურთიერთობაში და ჩვენ შეგვიძლია რომ თუ საგვარეულოს მხარდაჭერა გვჭირდება, მათი ენერგიის გაძლიერება, მათი მხარდაჭერა 7 ხედავთ. თუ არა და 12-ით შესაძლებელია და რაც უფრო მეტი, მით უკეთეს. ნახეთ როგორი უცნაურ რაღაცას გეტყვით. იგრძნობა თქვენი დამოკიდებულება და ზრუნველობა სამყაროს მიმართ, ხო? შესაბამისად, აქ არა აქვს რაოდენობას მნიშვნელობა, არამედ როგორ დავკავთ, როგორი სიყვარულით, როგორი შემართებით, დამოკიდებულებით, წინასწარი განზრახვით მოხდება აი ამ ხის განთავსება ბუნების ციახში. აი ამას უფრო დიდი მნიშვნელობა აქვს. შეიძლება ერთი ყვავილი დავრგოთ, მაგრამ ეს იმხელა სიყვარულით, იმხელა მომდომებით და ძალით გავაკეთოთ, რომ 100 ხის ძალა კონდეს მასში, ხო? აი ამიტომ ის თილისმებით, რომელსაც ვირჩევთ, ხო? შეიძლება არ იყოს ძვირფასი მატერია, შეიძლება მას არ კონდეს ესეთი განსაკუთრებული ძალა, მაგრამ ჩემთვის იმდენად ძლიერი იყოს, იმდენად მნიშვნელოვანი ისტორია, ინფორმაცია კონდეს მას, რომ ამას უფრო ძლიერი დაცვის უნარები კონდეს. სამყარო ჩვენ გვთხოვს შევიგრძნოთ და აღვიქვათ მისი სიცოცხლე. თქვენ როგორ აღნიშნეთ, ალბათ ყველა საინტერესებს, ვინც ახლა გვიყურებს და გვისმენს, ეს ასტროლოგიური ახალი წელი, იმიტომ რომ 20 და 21 ჩვენ წინა გადაცემის დროს აღნიშნეთ, იყო ასტროლოგიური ახალი წელი. თქვენ პირადად თუ დაგეთ ხეები, აუცილებლად დავრგე და გარდა ამისა, რადგანაც ეს დღე იყო წყლის სტიქიის გაგვიძების პერიოდი, მე ვიყავი ბათუმში. ზღვის ენერგია, ეს საოცარი ენერგია შევიგრძენით, ჩავატარეთ სპეციალური მოქმედებები, რომელიც საჭირო იყო. შემდეგ გამოვიარეთ სამეგრელოში და დავრგეთ ხეები და შემდეგ დაუბრუნდით დედაქალაქს. ამიტომაც ეს დღე ჩვენთვის იყო მნიშვნელოვანი და აღვნიშნეთ ესეთი მარტივი განტვირთვით, თუმცა რადგანაც ჩემზე მონდობილი ადამიანები, მათ ვისაც თავისი წარმატების ენერგიის გაძლიერება სჭირდებოდა, ამ დღეს ჩვენ ბევრი გვყავდა მონიშნული, ვისაც ვუტარებდით მსგავს მოქმედებებს, მათზე ვიზრუნეთ უკვე როცა ვიყავით სამეგრელოში. სამეგრელოში, ესე იგი
იზრუნეთ ამ ყველაფერზე. ძალიან კარგი. აქვე მინდა ისიც შევახსენოთ ჩვენს რადიო მსმენელებს, რომ დღეს საკმაოდ ბევრი ადამიანი ატარებს ჩვენ დავანოსეთ კიდეც მაჯაზე წითელ ზაფს და შეიძლება რომ ის სურვილებს ასრულებს და ბედზე დადებით გავლენას ახდენს. რეალურად თუ შესაბამება სიმართლეს და საიდან მოდის ეს ტრადიცია, ჩვენ ამ თემაზე საუბრობთ, ვისაუბრებთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი დაინტერესდა ამ თემით, რაც ჩვენი ანონსის რაღაც 15-10 წუთის წინ დაიდო ჩვენს არ დაიდარდოს ფან პეიჯზე და კიდევ სხვა თემებზეც. ჩვენ ეთერს მიღმა ბოშებზე ვსაუბრობდით. კი. ნახეთ, ძალიან საოცარი ხალხია და ბოშების ენერგია ალბათ ყველასთვის ცნობილია, მათი მზაკრობები და ზაკულობები და ასევე ნიჭები და დამსახურებები, რომელიც მათ აქვთ, და ძალიან ხშირია მონაწერები ჩვენს პირად გვერდზეც და ასევე პირად შეტყობინებები, როცა აი ამ ადამიანებისგან მიიღეს წყევლა, მიიღეს ხელის შეშლა, ფულის წართმევა, გაქურდვის მცდელობები იყო და ხშირია კითხვა, რომ რა ვქნათ აი ამ მდგომარეობაში, როგორ თან თავს ვერც არიდებ, იმიტომ რომ აი მე მქონდა ზაფხულში მაგალითად რამოდენიმე მომენტი, როცა არ მქონდა სურვილი მათთან საუბრის, იგივე ის რომ რაღაცა მოდი გიგი მკითხავებ, გეტყვი წინასწარ და თითქოს ერთი და იგივე ფრაზები ჟღერს, რომ შენ ჯადო გაგიკეთა ქალბატონმა, თუ გინდა რომ ეს ჯადო მოხსნა, შენ და გადაიხადო ამდენი და თან ყველა ერთი და იგივე საუბრობს, იმიტომ რომ სხვადასხვა ადგილებში შემხვდნენ ერთი თვის განმავლობაში. კი ბატონო, ნახეთ, ბოშური ტრადიცია ძალიან ძლიერი არის შიგნით ჯგუფში, იქ სადაც თვითონ ეს ძალები რეალურად მოქმედებს. მათი ცოდნა ნამდვილად ძლიერია, თუმცა არა მათი, ვინც ესე სამუშაოდ არიან გარეთ გამოსულები. ეს ადამიანები არიან იმისთვის, რომ მოიპოვონ, იბრძოლონ, მოინადირონ და დაამარცხონ სხვერპლი. ანუ ყოველი მათი ქმედება, მოქმედებების ერთობლიობა არის საწინააღმდეგოდ თქვენს გასაძარცვად, დასაზიანებლად და მოსანადირებლად გაკეთებული ცუდი მიმართულებით, რა თქმა უნდა. არა კარგად რომ მოგინადიროთ, არა შეიძლება რომ ძლიერად მოგინადიროთ. მისამ შესამჩნევია და საყურადღებოა, როცა ესეთი ადამიანები მოდიან. ისინი გრძნობენ ადამიანის ენერგიას, როცა ის არის დადაბლებული. როცა ენერგია არის ძალიან სუსტი. თუ ადამიანს ენერგია ძლიერი აქვს, შეკრული, დაცული, ჰარმონიული, მათთან ბოშები არ მოდიან. ინტუიციურად გრძნობენ საფრთხეს და იციან, რომ მას ვერ დააზიანებენ. ხოლო როცა რეალურად რაღაც პრობლემა არსებობს, ენერგია არის დაბინძურებული, ჩაკეტილი, ან რაღაცა იწყებს, აი ეხლა უკვე ადამიანზე აი სუსტდება, გრძნობენ ინტუიციურად, მიდიან და ერევიან, რეაგირებენ და ბოლომდე დასცემენ ხოლმე ძირს. ამიტომაც პირველი, როცა თავდასხმა ბოშებისგან იგრძენით, უნდა შევამჩნიოთ ის, რომ სადღაც დაიწყო ეს პრობლემა. უკვე თქვენ ენერგია სუსტი ქონდათ, სადღაც დაზიანება მიღებული გაქვთ. ამიტომაც ეს ერთ-ერთი სიგნიფიკატორი შეგვიძლია აღვნიშნოთ პრობლემების დასაწყისისა. როგორც კი მსგავსი შემთხვევა მოხდება, უნდა ჩართოთ ყველა შუქ სიგნალიზაცია და სწრაფად მოახერხოთ აი ამ პრობლემის მოგვარება, იმიტომ რომ რაღაცა პროგრამა ჩაირთო თქვენ საწინააღმდეგო, თუნდაც თუ გიმკითხავს. გიმარჩიელეს, იმიტომ რომ მათ ესეთი მიმართულება აქვთ, ანუ ისვრიან ეს ინტუიციურად გარკვეულ ფრაზებს, სიტყვებს, ძირითადად როგორც თქვით, ტექსტი აქვთ, მაგრამ ეს ტექსტი შეესაბამება ხშირ შემთხვევაში იმ რეალობას, რა რეალობაშიც ადამიანი ცხოვრობს, იმიტომ რომ იგრძნეს, რომ ამ ადამიანს რაღაცა პრობლემა აქვს, იგრძნეს. მაგრამ გამოსწორება აი ამ პრობლემის ისინი ვერ მოახერხებენ ქუჩის პირობებში მithumet. მომენტალურად ერთ წამში ესეთი მაგიური ზემოქმედებების წევლა შეჩვენებას
კვეთება და ეს ჯადო თვალი, ესეთ რაღაცები არ ხრება. ამას ჭირდება ხანგრძლივი ენერგეტიკული სწორი მუშაობა, რომ არაფერი არ დაზიანდეს. ამიტომაც გავითვალისწინეთ, რომ თან სხვა შეს ახლა გამახსენდა თმასთან დაკავშირებით, ანუ ითხოვენ შენ თმას. ბიოლოგიური მასალა არავითარ შემთხვევაში არ უნდა მისცე. შეიძლება მე როგორც ვიცი, ის რომ შენ თმა მისცე. იმიტომ რომ მე ერთხელ სხვა შეს ძალიან სასტილო ისტორია, მაგრამ რაღაცა უცაბედაც ამ ბოშმა მოწყვიტა ჩემი თმის ნაწილი და ბოლოს ისე აღმოჩნდა, რომ მე ვიყიდე ჩემი თმა, იმიტომ რომ ვიცი, რომ ჩემი თმის დატოვება არ იქნება და კარგი და მითხრა, რომ შენ თუ რაღაცა გარკვეულ თანხას გადამიხდი, მე შენ თმას დავაბრუნებო და ამდენი და ვიყიდე ჩემი თმა, რომ უკან ხედავთ როგორი მანიპულატორები არიან. ესეთ ძალიან ბევრი შემთხვევაა, მათ აქვთ უნიკალური უნარი ჰიპნოზისა, ესე თქვა, დაბადებიდან აქვთ და ადამიანს საოცრად ატყუებენ. შესაბამისად, პირველი უნდა გაივითვალისწინოთ ის, რომ უნდა შევეწინააღმდეგოთ, არ უნდა დავნებდეთ. აი ესეთ როგორ რთულია, იცით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი არიან და თითქოს თავს გესხმიან და რთულია, რომ რაღაცა პირველი თან გითრევენ. ეგეც ინტელიგენტი თუ მიდის, ესე თქვა, ეს ასეთ ამბავში ხო ეს შეურაცხყოფილი სახით დადგება და დიდად პასუხს ვერ გასცემს. იქაური ქუნი უნდა დავიხუროთ, სადაც ვართ. ანუ თუ ჩვენ ეს ადამიანები თავს გვესხმიან, არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ჩვენ ვიდგეთ, ვუყუროთ, ვუსმინოთ და გავითვალისწინოთ ეს ყველაფერი. არ გავითვალისწინოთ, არ ავიტანოთ. იმიტომ რომ ეს ადამიანები რეაგირებენ კანონზე, იმარჯვებს ძლიერი. თუ თქვენ არ მიეცით უკუგება, თუ თქვენ არ შეეწინააღმდეგეთ, არ ამოთქვით ეს მთელი წინააღმდეგობა მათ მიმართ, ისინი გააგრძელებენ თქვენს ჭამას და იმის შემდეგაც, როცა ეს შეხვედრა დამთავრდება და სახლში წახვალთ, არ დაგავიწყდებათ. ამიტომაც ვითვალისწინეთ, აი ხო გვაქვს დაგროვილი ნეგატივი, ემოციური ამბავი, ნალექი, რომლის გამოტანაც გარეთ გვინდა. აი ამ დროს ისე რომ ფილტრი გამოვთოთ ცოტა ხნით, შეგვიძლია ეს მთელი ნეგატივი მივაფრქვიოთ, მივაყაროთ და განთავისუფლდეთ. უნდა ჩაირთოს მომენტალურად თავდაცვის ძლიერი ინსტინქტი. აი როცა შვილი გართმევს ვიღაცა და უნდა დაიცვა. როცა თავს ესხმის ვიღაც შენ საყვარელ ადამიანს და უნდა დაიცვა. მაქსიმალურად უნდა შეძლოთ შეწინააღმდეგება ხმით. აი როცა ხმოვან სიგნალებს გავცემთ, უფრო ეშინიათ, ისინი აუცილებლად უკან დაიხევენ და თავიდან ავიცილებთ იმ მაგიურ ნეგატიურ დაბინძურებას, რომელიც ამის შემდეგ ძალიან ხშირია. საოცარი შეიძლება ბარაკა წაგართონ, პარტნიორულ ურთიერთობებში ხელი შეგეშალოთ, ჯამრთელობა წაგართოთ. აი თქვენ რო თქვით, რომ თმა ვიყიდე, თქვენი ბიოლოგიური თმა ვიყიდე, ხო, თქვენი თმა, რომელიც თქვენ გეკუთვნით, გაყიდინეს. ანუ თქვენი თავი გაყიდინეს. საოცარი ადამიანები არიან, ნიჭიერები, მე მათ ძალიან ვაფასებ, მაგრამ საოცრად საშიშები. ამიტომაც პირველი ვითვალისწინებთ შეწინააღმდეგებას, მეორე თავის არიდებას, თუ ამის შესაძლებლობა არსებობს, მაგრამ თუ კონფლიქტი, ჩხუბი, თუ შეურაცხყოფა დაგვიწყეს, აუცილებლად თავიდან დავიცვათ, იმიტომ რომ უპასუხო დარჩენ ამის იგივეა, რომ ეს ყველაფერი მივიღეთ და გემრიელად შევირგეთ. ამიტომაც არ შევირგეთ, აი ამ დროს სპეციალური დამცავი ამბავი იქმნება და შესაბამისად მხოლოდ ეს ორი გამოსავალი არსებობს. თუ სხეულზე მოგეკიდათ, თუ სხეულზე, ესე ვთქვათ, არის სხვათაშორის ბათუმში ხშირია ხოლმე, რომ ეს 1-20 ბავშვი მოგეხვევა და ნუ არ გაძლევენ იმის საშუალება, შეიძლება გაქურდონ, ხო? აი ამ დროს მაქსიმალურად ეცადეთ, რომ გაყაროთ, იმიტომ რომ გაყაროთ. იმიტომ რომ მათ იღრიალოთ, იცილოთ, იკილოთ. ხო, არა, სხვა კანონი ვერ გვიცავს ბოშებისგან სამწუხაროდ. რატომღაც სხვები ადამიანები თუ დაგვეხმარებიან მათი, ესე ვთქვათ, მათზეა დამოკიდებული, ამიტომაც გადარჩენა ჩვენზე არის დამოკიდებული. თუმცა ჩვენ მაინც შევძლებთ უკვე მოვიდომებთ, რომ თავი დავაწყოთ ამ სიტუაციას. ინტელექტუალური გამოვლენა, სიმშვიდე და ის, რომ ნუ
შეურაცხო მოყენეს და წავედი, ესე არ გამოდის. უფრო დაგაზიანებთ ვიდრე ის. ზოგადად ალბათ ცხოვრებაშიც ესეა, ხო, როცა შეურაცხყოფას გაყენებ, როგორ უნდა მოიქცე, ხა ჩვენ ეთერს მიყვა ბოროტ ადამიანებზე საუბრობდით. ბოროტად განწყობილ ადამიანებზე. და იმ შემთხვევაში როგორ არის? ხა ჩვენ ბოშებთან მიმართებაში აღვნიშნეთ, რომ არ უნდა დაუთმოთ თავისთავად, საკუთარი თავი უნდა დავიცვათ. და ჩვენი ცხოვრება და ჩაოლებრივ ადამიანებთან თუ კი ხდებით რომ ბოროტ ადამიანებთან ინტელექტუალურად უფრო მაღალ მდგომ არსებებთან რომელიც გაბოროტებულები არიან მათ არ უნდა შევეწინააღმდეგოთ უნდა მიიცეთ იმის საშუალება რომ თავიანთი ბოღმა ამოიღო ნახეთ რატო ბოშებს აქვთ ცხოველური ინსტინქტი მათ სიამონებას არ ანიჭებთეს ისინი მოიპოვებენ ნადირობენ და მუშაობენ დიახ შეიძლება ეს მათ აქვთ აი ამ დონეს ცხოველურ დონეს მათ ეს არ მოეკითხებათ მაგრამ ბოროტი ადამიანი სიამოვნებას იღებს თავისი ბოროტებით როცა შენ მას ბოროტებას ბოროტებით უპასუხებ ის უფრო კარგად არის უფრო ბედნიერია იმიტომ რომ ბოროტება გადიდდა გაბერდა საჭმელი. შესაბამისად, ბოროტს ბოროტებით ვერ მოუგებ. მას მოუგებ სიჩუმით, მოუგებ შენდობით და ეს მას აბოროტებს უფრო, იმიტომ რომ აგიჟებს, როგორ შეგიძლია ესე მოიქცე. ამიტომაც ჩვენ შეგვიძლია ბოროტი ადამიანები ბევრია მიეჩვენ ასეთ ყოფას და სამწუხაროდ საკუთარ თავს ბოროტებად არ თვლიან და არ ცნობენ და შესაბამისად ვერ აღიქვავენ, მაგრამ არიან კატეგორია ადამიანებისა, რომელსაც ზრეუნები როგორი ბოროტი ხარ, უხარიათ. მოსწონ თითქოს აი ესეთი მათი მდგომარეობა, ფსიქოლოგიური გადახრა სხვათაშორის. რაც ხშირად შემიჩნევია და ბოროტება მარტო ის კი არ არის, რომ ესე ამოვთქვი, გამოვთქვი პრობლემა, შეგაჩვენე, შეურაცხყოფა მოგაყენე, მარტო ეს არ არის ბოროტება. ბოროტება გადაჭარბებული სიკეთითაც შეიძლება ადამიანს მოუვიდეს. აკეთა სიკეთე, აკეთა და გამოვიდა ბოროტება საბოლოო ჯამში. ამიტომაც ამისგან თავის დაცვა არის ინტელექტუალური საშუალება, სიტუაცია გამოვიყენო დიპლომატიურად და დიპლომატიურად მოვაწესრიგოთ, იმიტომ რომ ყველაფერს, რასაც თქვენ იტყვით, შეიძლება თქვენს წინააღმდეგ იყოს გამოყენებული რაღაცა პერიოდის შემდეგ. ბოროტი ადამიანები ხშირად იყვნენ, არიან და იქნებიან. ხო. რა თქმა უნდა ეს სამყაროს ჭირდება. ეს ადამიანები გამოგწდიან რამდენად ძლიერი ხარ ციკეთეში, რამდენად ძლიერი ხარ სიმშვიდეში, რა დონემდე შეიძლება თქვენი მიყვანა, რომ გამოგიყვანოთ წყობიდან. ანუ ეს ადამიანები არიან გამომცდელები. თქვენ უნდა დაუმტკიცოთ სამყაროს, რომ შეგიძლიათ რომ შეინარჩუნოთ თქვენი სიკეთე და სიმშვიდე. არ დააზიანოთ, მაგრამ სხვა ამბავი, ეს ბოროტება აღარ არის, როცა ადამიანი თავს გესხმის, როცა გძარცვავს, როცა შენი მიაქვს, როცა შენ გიქმნის პრობლემას, შენს ოჯახს, შვილებს, შენს მეუღლეს, ეს სიკეთე და ბოროტების გამოცდა არ არის. აქ არის გამოცდა მონადირის და მსხვერპლის როლში ვინ იქნება. თუ თქვენ გრძნობთ რეალურ საფრთხეს, რომ თქვენ თავს გესხმით თავისი ბოროტებით, აქ უკვე უნდა ჩართოთ ყველა დამცავი საშუალება, რომ მოიგერიოთ წინააღმდეგ. აქაც როგორც ბოშები უნდა გავყაროთ. აუცილებლად უნდა გავყაროთ. აი ამაზე ჩვენ მომავალ შაუცებად ვისაუბრებთ და დღეს უკვე დავიწყეთ ესეთი ენერგეტიკული საშუალებით დამცავი წითელი ძაფის შესახებ, რომელიც ენერგეტიკულად ვამპირებისგან მავნე თვალისგან გვიცავს რეალურად, ხო? გვიცავს ის აზრო ფორმა, ის ჩადებული ინფორმაცია წითელ ძაფში, რომელიც ჩვენ მოვახერხეთ სპეციალური წესით. სატელეფონო ხაზზე მსმენელი იმყოფება. ანუ გავესაუბროთ, საღამოშვიდობის მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ხართ. დიდი მადლობა, გამარჯობათ. მაინტერესებს ესე იგი, დაბადებული 1980 წელს 7/11 46 წლისა. ჯანმრთელობა და ბედისწერა. იცით რა მაინტერესებს? ზრალსახსრევანი სისტემა როგორ მდგომარეობაშია? ბატონო? ზრალსახსრევანი ძვლები.
ძულები არა, არა. არა, როგორ დგომარეობაში? ნორმალურში. ძალიან კარგი, კარგი. დიდი მადლობა, გენაცხადე. დანარჩეს უკვე. თქვენც ასევე დიდი მადლობა, მოისმინეთ პასუხი. გაჟღერდება ჩვენს გადაცემაში. მადლობა ჩვენს რადიო მსმენელს. გავცეთ პასუხი და გავაგზავნოთ კიდევ ვისაუბროთ წითელ ზაბზე და პლუს აგრესია საჭესთან. ორი ოდე სიტყვი და შემდეგ უკვე გავცეთ სამომწრავი პასუხები ჩვენს მსმენელებს. ვუპასუხოთ ჯერ ქალბატონს, იმიტომ რომ მის დაბადების თარიღში არის ძალიან საოცარი ენერგია. ჯანმრთელობის პრობლემები ჩვენ აქ ხვდება, რომელიც შეიძლება განვითარდეს მომავალში და ეს ეხება მომნელებელ სისტემას პირველ რიგში და მისი ზოგადი ჯანმრთელობის მდგომარეობა არის დამოკიდებული ძვალ სახსრობან სისტემასთან, რაც ყურადღება მისაქცევა და თუ ეს გამოხატული ამ პერიოდში არ არის, ეს ძალიან კარგია, მაგრამ ყურადღება მისაქცევა და გარდა ამისა მისთვის აი ეს წელიწადი იძლევა ყველაზე კარგ შესაძლებლობას საკუთარი თავი გამოაჯანმრთელოს და გაიყვანოს იმ იდეალურ მდგომარეობაში, რომელიც მისთვის მისაღები იქნება. საგვარეულო მხრიდან თუ მას აქვს პრობლემა, ჩვენ წინა საგვარეულო ამბებზე საუბრობდით, ეს არის მამის საგვარეულო მხარე მისთვის, გადაათვალიეროს რა ჯანმრთელობის პრობლემა იყო აქტიური და გაითვალისწინოს, ანუ გარკვეული რეაბილიტაცია შეუძლია საკუთარ თავს ჩაუტაროს, რომ რამე არ განვითარდეს. გარდა ამისა მივაქციოთ ყურადღება კუჭის მომნელებელ სისტემას, რომ თავიდან იყოს აცილებული გარკვეული ვიტამინების თუ მინერალების დეფიციტი ორგანიზმში, რომელიც შემდეგ რაღაც პრობლემებს გამოიწვევს. ფიქრობ ამომწურავი პასუხი გავეცით ქალბატონს. ორი ოდე სიტყვით აგრესია საჭესთან ამ თემასაც რომ შევეხოთ, ჩვენი რადიო მსმენელი დაინტერესდა და ასევე რომ დავასრულოთ აი საუბარი წითელ ზავთან დაკავშირებით. ანუ როგორი სახით უნდა მოხდეს? გამისვით აგრესია საჭესთან. ნახეთ, ეს ამბავი არის ყველაზე შემაწუხებელი, მგონი ბოშებზე უარესია, იმიტომ რომ აგრესიული მძღოლი ის, ვინც გაბოროტებულად ენერგეტიკულად მეორე ადამიანს შეურაცხყოფს ან უცებ მომენტალურად, ხო, გამოანთავისუფლებს თავიდან ბრაზის ენერგიას სწორი მიმართულებით, ანუ გათვლილად, ეს იწევს ენერგეტიკულ დაბინძურებას, პრობლემას და ამ შემთხვევაში საფრთხეს უქმნის ორივე მხარეს. თუ შესაძლებლობა არსებობს თავი შეიკავეთ აგრესიისგან, თავი შეიკავეთ აი ამ გამოვლინებისგან. პრინციპში ადამიანი როცა საჭეს მართავ არის თუნდაც ეს უზარმაზარი საცობი და გამოხატავ აგრესიას, იგინები ხო, ილანძღები. ამით მაინც მე ფიქრობ საცობს არის შველება, ვერ გადავაფრინდებით ამ მანქანებს, ანუ თავი როგორღაც უნდა ავიყოთ ხელში, ხო, ვაკონტროლოთ საკუთარი თავი. ესეთი აქტიური აგრესიული დაპირისპირებები შეიძლება ავტო შემთხვევაში ეს ცუდი შემთხვევების მაპროვოცირებელი იყოს, იმიტომ რომ ეს ენერგია, ეს აგრესია არსად არ მიდის, მიდის სადაც ვაგზავნით და რჩება ჩვენთან, ანუ ორივე მხარე ძლიერდება. ამიტომაც გარკვეული დაგროვილი ესეთი ნეგატივი შეიძლება იყოს ავტომობილის დაზიანების, გაფუჭების, გარკვეული ფუნქციების მოშლის მაპროვოცირებელი ენერგია მოქმედებს, არსად არ იკარგება. ამიტომაც თავი შევიკავოთ, შესაბამისად შეიძლება ავტომობილს დავადოთ ისეთი დაცვა, რომ ესეთი ენერგიები, ესეთი ნეგატიური ენერგიები ავისხლიტოთ. გაითვალისწინეთ, რომ თქვენთვისაც და თქვენი მოწინააღმდეგის, ვინც ხელი შეგიშალა დაგაფრკოლათ მგზავრობის დროს, უკეთესია, რომ შვიდად ჩაიაროს აი ამ პროცესმა ნაკლები დაპირისპირებით, რომ ყველაფერი იყოს სწორად. რაც შეეხება წითელ ზავს, ჩვენთვის ესეთი საინტერესო საყვარელი და შემოსული გარკვეული კულტურებიდან, ხო, ჩვენ ვიცით, რომ წითელი ზაფის ისტორია მოდის ჯერ კიდევ აღთქმის, ძველი აღთქმის ისტორიებიდან და არსებობს ესეთი ამბავი, რომ ზაფებით, წითელი ზაფებით და სხვადასხვა ქსოვილებით ადამიანები ერთმანეთს სურვილებს იფიქრებდნენ, იცავდნენ და გარკვეულ ჯაჭვის პერანგს ქართულსაც
ეს დათურთვა ქონდა, რომ როცა ქსოვდნენ მაშინ იმ საბრძოლო სულ, საბრძოლო ძალას დებდნენ ეს აი ამ ჯაჭვის პერანგში, რომ მას ქონდეს დამცავი საშუალება. გარდა ამისა, შემდეგ შემორჩა ის ქსოვა, როცა ბებიები უქსოვდნენ სამკურნალო წინდებს, სამკურნალო პერანგებს და ასე შემდეგ. და აი ამ მიმდინარეობას ეზოთერიულს აქვს ძალიან დიდი ისტორია. და დღეს ჩვენ ვიცით, რომ აი ეს ქულდი, რომელიც ბები ამ ლოცვით მოქსოვა, ჩაქსოვა სამკურნალო სიტყვები, ენერგია, ძალა, ფიქრები და ასე შემდეგ, და შვილიშვილი აი ამ ქულს ატარებს, დაცულია. და აი ამას ჩვენი წინაპრები იყენებდნენ. ეხლა ჩვენ გვაქვს ერთეული შემთხვევა წითელი ძაფის ან სხვადასხვა ქსოვილის სახელზე განთავსებით, იმიტომ რომ დაგვიცვას უფრო მარტივი ხე. დაგვიცვას და პლუს ამბობენ გარდა დაცვისა ის, რომ ასრულებს ჩვენს სურვილებს. ანუ რამდენი სურვილის ჩაფიქრება შეგვიძლია? აქვს თუ არა მნიშვნელობა, ვინ შეაბავს ჩვენს ხელზე ამ ძაფს და რაღაცა გარკვეული რიტუალი თუ არის, თქვათ, როგორ უნდა ჩავიფიქროთ, როგორ უნდა შევაბათ ხელზე და ასე შემდეგ. ახეთ მე მექანიზმს აგიხსნით და შემდეგ ყველა ჩვენი მსმენელი და მაყურებელი ამას თავისებურად განსაზღვრავს. პირველი ყველაზე მთავარი რაც არის, დაფიქსირებული სურვილი, აღნიშნული სურვილი უფრო სწრაფად სრულდება, ვიდრე სურვილი, რომელიც გონებაში გვაქვს. ამიტომაც თუ კედელზე განვათავსებთ მაგალითად ისეთ სურვილს, რომელიც გვინდა, მაგრამ სახლი, რომელიც შეძენაც გვინდა და აი ამას ვუყურებთ, ვაფიქსირებთ, ჩვენი თვალი აღიქვავს. ან ხელზე აი ამ წითელი ძაფის შემის დროს ჩაფიქრებული სურვილი ჩვენს გონებაში არის როგორც შემახსენებელი, ანუ გვაღიზიანებს და გვამცნობს იმის შესახებ, რომ ეს სურვილი გვაქვს ჩაფიქრებული, უფრო სწრაფად სრულდება, ვიდრე აი მოგონებები, რომ მაგათ ეს გსურდა. შესაბამისად, დაცვის მექანიზმით იმ ადამიანს უნდა შევაბმევინოთ ეს ძაფი, ვისაც უკვე ესეთი ენერგია, ესეთი სურვილი ასრულებს. ესე იგი მე გამიმართლა, იმიტომ რომ წინა გადაცემის დროს თქვენ მე შეგაპიტკი ბატონო. ანუ ვისაც აქვს მსგავსი ტიპის ენერგია, მიღწევა და უფლება, აი მაგალითად თუ ფინანსურად ძლიერ ადამიანს შევაბმევინებთ ჩვენთვის, იმიტომ რომ ჩვენ ფინანსურად კარგად ვიყოთ, შესაბამისად ეს უფრო სწორია, ხო? თუ იმ ადამიანს შევაბმევინებთ წითელძაფს, ეს ოჯახური მდგომარეობა ბედნიერი აქვს, იმიტომ რომ ჩვენს კონდეს უფრო მიზან მიმართულია. რაც შეეხება ეზოთერიკოს, რა თქმა უნდა შეუძლია ყველა სურვილზე შეაბას, იმიტომ რომ მას შეუძლია ეს მდგომარეობა, ენერგეტიკა გამოიწვიოს, გარდა ამისა დედას და მამას. ეს ყველაზე მისაღები ფორმა არის, იმიტომ რომ მათი სიყვარულის ენერგია გადაფარავს იმ ამბოს. გარდა ამისა შვილებს შეგვიძლია ეს ყველაფერი შევაბმინოთ, თუ დედ-მამა უკვე აღარ აკვავს, ხო, შვილების, იმიტომ რომ მათი ენერგია ჩვენთვის ყველაზე ახლობელია, ყველაზე ახლოს არის. თუ აი ამ შემთხვევაში ჩვენ გავითვალისწინებთ იმას, რომ თავარი პუნქტი ვინ შეგვაბავს არის ის, რომ მას უნდა კონდეს უფლება იმისა, რომ შეგვაბას პირველი და მეორე უნდა კონდეს ჩვენს მიმართ ისეთი დამოკიდებულება, რომ აი ამ წითელი ძაფის შებმის თუ სხვა ფერის ძაფის შებმის დროს არ გაექცეს გონება ცუდი ფიქრების, აზრების და ასე შემდეგ, და ჭეშმარიტი, რეალური და სუფთა იყოს ის ჩანაფიქრი, რომელიც გვაქვს. პლუს ეგეთი ადამიანის პოვნა, როცა წითელი ძაფი გაქვს და მაქსიმუმ რამდენ სურვილზეა საუბარი. და კიდევ მაინტერესებს აი ამბობე, რომ თუ დაიკარგა, კარგი არის, უნდა გაწყდეს და იმ შემთხვევაში ასრულდება ეს, როგორ არის? დიახ, ნახეთ, სურვილები შეიძლება ერთ ძაფზე იყოს ერთი, ოღონდ შეიძლება იყოს ბევრი, რომელიც ერთს აერთიანებს. მაგალითად, ოჯახური კეთილდღეობა შედგება რამოდენიმე ფაქტორისგან, ხო? ფინანსურ კეთილდღეობასაც მოიცავს, ჯანმრთელობასაც მოიცავს, სულიერ სიმშვიდესაც, მენტალურ გონიერებასაც და ასე შემდეგ. თუ ფინანსურ კეთილდღეობას გულისხმობთ, ამ შემთხვევაში ის, რასაც ეს სფერო მოიცავს, შეგვიძლია ამითი გავაბევროთ სურვილი. თუ სურვილი არის ერთი და კონკრეტული, აი რაღაცის მიღება გინდათ, უკეთესია ის ერთი ჩავიფიქროთ და მიზანმიმართული იყოს, ვიდრე გავშალოთ. თუ ზოგადია, მაგალითად,
აღსება ყოველთა კეთილთა. ესეთი სურვილი შეფიქრება შეიძლება რომ ყოველი კეთილით, სიკეთით, რაც სამყაროში არსებობს, აღვივსოთ, გქონდეს, მივიღოთ და ჩვენი იყოს. აი ამ შემთხვევაში შეგვიძლია ჩავიფიქროთ ბევრი სურვილი. გააჩნია რა სურვილები აქვს ადამიანს. კონკრეტიზაცია სურვილის, სწორი ფორმირება, უკეთესია. სწორი შერჩევა და გულით შერჩევა ალბათ. უკეთესია რომ სწრაფად დასრულდეს თუ ჩვენ ძაფი გაგვიწყდა. გაკეთებიდან 21 დღის მანძილზე ეს ნიშნავს იმას, რომ სურვილი არასწორად არის ჩაფიქრებული, ძაფმა ვერ შეასრულა თავისი მოქმედება და ეს სურვილი თავიდან არის ჩასაფიქრებელი, ან სწორი ფორმა აქვს მისაცემი, ან სწორი მდგომარეობით არის ასახმელი, გვინდა თუ არა ეს, გჭირდება თუ არა ეს სურვილი რეალურად. ამიტომაც 21 დღე არის ის შუალედი, როცა უნდა დავაკვირდეთ ძაფი როგორ იქცევა. თუ გაგვიწყდა, ესე იგი რაღაცა არასწორად იქცევა. ისედაც ვიცი რომ არასწორად არ არის, მაგრამ ხო შეიძლება ი გაგრძელდეს თვეები და თუნდაც ერთი წელი, იმიტომ რომ ეს საკმაოდ ისეთი სქელია. არის ხო თხელი უფრო. კი, თვითონ ძაფი თუ გაწყდა მაგალითად 3 თვის მანძილზე, ეს ნიშნავს იმას, რომ სრულად აუცილებლად აგისრულდებათ. თუ დაგივარდეთ ზირს, აი მაგალითად სახლში, თქვენ თვითონ არ უნდა აიღოთ, ყოველთვის უნდა გადააგდოთ მიწაზე, მცენარეებთან თუ სახლში ყვავილები გაქვთ, შეგიძლიათ იმას შეაბათ, იქ გააგრძელოს თავისი ყოფნა, შეგიძლიათ ბუნებას დაუბრუნოთ, მაგრამ შეგიძლიათ დაწვათ, მაგრამ ყოველთვის ჩემი რეკომენდაცია არის დავუბრუნოთ ბუნებას. ანუ შეაბათ ხეს და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ოღონდ დავარდნილი თქვენ თვითონ არ უნდა აიღოთ. და თუ ისე დაიკარგა რო არ ვიცი სად არის? ეს ყველაზე უკეთესია. ეს ყველაზე კარგია. ეს ყველაზე კარგი არის. არასდროს არ უნდა მოვიკითხოთ, არ ვინერვიულოთ და არ ვიფიქროთ ნეტავ სად წავიდა, იმიტომ რომ ამას ისე ნერვიულობენ ხოლმე, რომ მთელი სურვილი ავიწყდებათ. ამიტომ არ ინერვიულო თუ დაიკარგა, ეს კარგის ნიშანია, თუ ვერ პოულობთ კიდე უკეთესი, მაგრამ ხშირია ხოლმე რომ სახლში მოძურათ და რა ვქნათ. თქვენ თვითონ არ აიღოთ, აღებინეთ მეგობარს, ვინმე ციხარი მოგცეთ ხელში და მერე თქვენ უკვე შეგიძლიათ გადააგდოთ. ანუ ის რომ ის სურვილი რომელიც უკვე ასრულებაში წავიდა, თქვენვე ხელით ვე აიღოთ და დაიბრუნოთ უკან, ისევ არ შეიძლება. ანუ სხვა უნდა აიღოთ. თქვენ აღნიშნეთ 3 თვე. ეს ის დროა, როცა უეჭველი ასრულდება ჩვენი სურვილი და თუკი 3 თვეში არ მოხდა ეს ყველაფერი და თქო 1 წელი გვაქვს ეს საფი. არა, ნახეთ, თუ 3 თვე არ გაწყდა, ანუ უკვე ნიშნავს 21 დღის შემდეგ 3 თვე დააყოვნა, 21 დღის შემდეგ გაწყდა, ესე იგი სურვილი ასრულდება. სურვილი სიძლიერეზე არის დამოკიდებული და თქვენს მოქმედებებზე, თუ რამდენად სწრაფად ასრულდება ეს სურვილი. ხო, ამიტომაც შეიძლება ეს სურვილი 7 წლიანი იყოს, ხო? აი მაგალითად კომპანიამ გინდათ რომ კარგად იმუშაოს, ხო? ეს სურვილი და ნუ ეს დროსთან არის უკვე დაკავშირებული თავისთავად. დაკავშირებული და შეუფერხებელი, ამიტომ რომ მუშაობს კარგად, გინდათ რომ უკეთად იმუშაოს. გააჩნია სურვილს, თუ კონკრეტული არის სურვილი რაღაც, რაც თქვენ ძალიან გინდათ რომ ეს სწრაფ პერიოდში მოხდეს, მაგ შემთხვევაში რა თქმა უნდა და თქვენ აქვე აღნიშნეთ წინაგადაცემის დროს, რომ არის კიდევ მწვანე ძაფი, ანუ სხვადასხვა ფერებსაც შეეხეთ და ნახეთ როგორ არის. არის ძაფები და არის ენერგეტიკული ცენტრები. ასე ფერების აქვს თავისი მნიშვნელობა. ამიტომაც გავითვალისწინებთ, წითელ ძაფს ვიყენებთ დაცვისთვის, ვიყენებთ უჯახური დაცვისთვის, ენერგეტიკული დაცვისთვის, ასევე შეგვიძლია გამოვიყენოთ სურვილის ასასრულებლად. მაგრამ მწვანე ფერის, ოქროსფერი ძაფი ფინანსური კეთილდღეობისთვის შეგვიძლია გამოვიყენოთ და შევიბეთ მარცხენა ხელზე. დაცვისთვის, რომ დაცული ვიყოთ, ასევე ვიბავთ მარცხენა ხელზე. ანუ მაინც მარცხენა არის. კი ბატონო. კომბინაცია მწვანე და წითელი მარჯვენა ხელზე კეთდება, თუ უყაირათოთ ხარჯავთ ფულს, თუ გინდა რომ ბარაკა იყოს ჩვენთან და არ დაგვტოვოს აი ამ ბარაკის ენერგიამ და არ ფლანგოთ. მწვანე და წითელის კომბინაციით ხდება მარჯვენა ხელზე ამ ძაფის გაკეთება. შავი ძაფი ხდება ხშირად სხვათა შორის იმისთვის, რომ ავირიდოთ თავიდან ცუდი სიზმარი,
რასაოცარია. სიზმარში ავიფიქრებ და ვიტყვით, რომ მთელი ის ნეგატიური ენერგია, რომელიც სიზმარში ვიხილე, გადავიდეს ამ ძაბზე და მესამე დღეს ამას ვიჭრით და ვაყოლებთ მდინარეს, წყალს და ასე შემდეგ. შესაბამისად არის ლურჯი სწავლისთვის, განათლებისთვის, თუ გვინდათ რომ რაღაცა გავიგოთ ან ხელი შეგვეწყოს ან არ გავგთვალონ. აი არის ბავშვები, რომელიც სწავლობენ, იღებენ განათლებას, მაგრამ გონება უცებ ეფანტება. ან გამოცდის დროს თელს ამ ენერგიას კარგავენ. ამ დროს ჩვენ რეკომენდაციას უწევთ, რომ ან თასმებზე გავაკეთოთ, შეიძლება რომ მივალ სამთავროში ვთხოვ დახმარებას და ეს გზები გახსნილი იქნება მათთვის. ან ამ შემთხვევაში შეგვიძლია წითელი ლურჯი ძაფი შევიბათ მარცხენა ხელზე, ვატაროთ იმისთვის, რომ გამოცდა კარგად ჩავარდა. ეს თილისმები სხვადასხვა ფერების, ეს ყველაფერი არის შესაძლებელი, ანუ ასპიროზაში, რომ შეიძლება ადამიანმა თუ კი ვინმე დაინტერესდება, ანუ თქვენ ცენტრში. კი, ჩვენ სპეციალურად ასევე ვუმზადებთ და რაც შეეხება მომზადებას და მოტანას, ანუ საიდან უნდა იყოს. აი ჩვენ ვიცით, რომ ისრაელიდან არის ჩამოტანილი წითელი ძაფი და ესე იგი მოქმედია. რატო? ყოველთვის კითხვა ისმის, ხო? საქართველოს არსებობს ისეთი ადგილები, სადაც შეგვიძლია ეს წითელი ძაფი დავამზადოთ. ანუ მას მთავარია სიწმინდესთან კონდეს შეხება. მაცხოვრის საფლავზე, როცა აი ამ წითელ ქსოვილს ადებენ, ის იღებს აი ამ ძალას დაცვისა და ძლიერების. უბრალოდ იერუსალიმში შეძენილი ესეთი ძაფი იმ ძალას არფლობს. ანუ აუცილებლად მაცხოვრის საფლავზე უნდა იყოს დადებული ესე იგი. ასევე წმინდა ნიკოლოზის საფლავზე, ხო? ასევე მამა გაბრიელის ჩვენთან საქართველოში მის საფლავზე შეგვიძლია წმინდანის საფლავს ეკლესიას შევახოთ და აი ამის შემდეგ ის უკვე იღებს იმ მადლს, იმ ენერგიას, იმ დაცვის უნარებს, რაც გჭირდება. წმინდანები შეგვიძლია შევარჩიოთ და დატვირთ ამიცეთ იმის მიხედვით, თუ რაზე არიან კონკრეტული, ასე თქვა, წმინდანები პასუხისმგებელი, ხო? ჩვენც რომ წმინდა გიორგი, მთავარანგელოზ მიქაელი, ხო, არიან დამცავი ენერგიის მატარებელი, ეს გამორჩეული ყავთ ქართველებს მათი ძალა. ასევე წმინდა ბარბარე ვიცით, რომ არის მკურნალი ბავშვებისა, ხო, ასევე ეხმარება განათლებაში და ასე შემდეგ. ნიკოლოზი გონების მომცვე, წმინდა ნიკოლოზი, ხო, ასევე არის გონების მომცვე. ამის შეგვიძლია რომ კონკრეტულად მივიღოთ. საქართველოში არსებობს წმინდა ნების ნაწილები, ანუ არის სპეციალური ხატები, სადაც იმ წმინდანის გარკვეული ნაწილები არის ხატებში ჩადებული. შეგვიძლია უბრალოდ აი ამ ხატს დავადოთ, ეს წითელი ქსოვილი, და მას იგივე ზემოქმედების უნარი, იგივე დამცავი უნარი ის მადლი ექნება, რაც საჭიროებს, ესე იგი. ნელ-ნელა გავცეთ ხო პასუხები ჩვენს რადიო მსმენელებს, იმიტომ რომ ძალიან აქტიურობენ. 1965 წლის 27 ოქტომბერი, წარმატების კოდი აინტერესებს და 27 ოქტომბერი. 27 ოქტომბერი 65 წელს დაბადებული, წარმატების კოდი, კარიერა და მისი საქმეები როგორ წარიმართება. ას 29 არის ამ ადამიანის წარმატების კოდი. იმიტომაც მოინიშნოს. 129 და წარმატებას და კარიერას რაც შეეხება, წარმატების და კარიერის თვალსაზრისით ენერგია აქ ჩვენ გვაქვს იმისთვის, რომ ამ მიმართულებით შევძლოთ წარმატების მიღწევა, თუმცა ეხლა მე დავითვლი, ეხლა როგორ პერიოდში იმყოფება ეს ადამიანი ეხლა? ნახეთ როგორ არის ახლა ეს ამ პერიოდში, აი ამ მონაკვეთში, დროისა მისი კარიერისთვის და ასე შემდეგ. პერიოდი არ არის იდეალური, მაგრამ არის დადებითი. შესაბამისად პოტენციალი შეიძლება გამოიყენებული იყოს მეექვსე თვის შემდეგ, მეექვსე თვიდან მისთვის შედარებით უფრო წარმატებული პერიოდი იწყება. მის დაბადების თარიღში არის
კოდი, რომელიც ხელს უშლის დააგროვოს ბარაკა, დააგროვოს წარმატება, შეინარჩუნოს თავისი მიღწევები და გაამყაროს როგორც მიღწევები, ხო? ამიტომაც წითელი და მწვანე ძაფის ერთობლივ მდგომარეობას, ერთობ შეერთებას მარჯვენა ხელზე მისთვის ძალიან კარგად იმუშავებს, განსაკუთრებით დღე თუ ავირჩიოთ, მისთვის იქნება 7 აპრილი. Თუ აი ამ თან 7 აპრილი ჯადოსნური დღეს არის, ხო, როგორ აღნიშნეთ? რა თქმა უნდა, და მისთვისაც კონკრეტულად არის ეს დღე მნიშვნელოვანი, შეუძლია ეს ძაფი გამოიყენოს, რომ დაიცვას თავისი მიღწევები. შემდეგი 1980 10-01 ჯამრთელობა. ხო, ნახეთ როგორ არის ესეთი ჯამრთელობის მდგომარეობა. არის ცვალებადი. ცვალებადი გულისხმობ შემდეგს: ამ ადამიანს არ გააჩნია ენერგეტიკული შემნახველები. მოდი ესე ვთქვათ, სტაბილური ჯამრთელობა არ აქვს. არის ცვალებადი მისი ხასიათის, სიტუაციების, ზოგადი ფონის მიხედვით. ამიტომაც მას აუცილებლად ჭირდება ჯამრთელობის გამამყარებელი, გამაძლიერებელი, რომ არ იყოს დამოკიდებული აი ეს მოქმედებებზე, რომელიც მის ირგვლივ ხდება. შეიძლება ინერვიულოს, ნეგატივი მიიღოს გარემოსგან და ცუდად გახდეს, შეიძლება უცებ ხასიათი შეცვალოს და კარგად იყოს. ან ძალიან ფაქიზი ფსიქო ემოციური მდგომარეობა აქვს, რომელიც მის ჯანმრთელობას ზემოქმედებს. 1981 პირველი ივლისი ჯანმრთელობა. 1980 პირველი ივლისი ჯამრთელობა ინტერესებს ინგა. ივლისი? კი. ივლისი. ხო, ამ შემთხვევაში ჯამრთელობა მეტად სტაბილური გვაქვს. ენერგიის დამაგროვებელი შემნახველი ენერგია არის დაბადების თარიღში. ჯამრთელობის კუთხით რაც შემიძლია, რომ ვურჩიო ამ ადამიანს ყურადღება მიაქციოს კვების რაციონს, მიაქციოს საკუთარ თავზე ზრუნვას, ფიზიკურ აქტივობას. სავარაუდოდ, მაღალი შესაძლო ალბათობით მისი სხეული არის სტრესში. ანუ არ არის იმ ფიზიკურ აქტივობაში, რომელიც მას ესაჭიროება. ამიტომაც ყურადღება გაქციოთ. საფრთხის შემცველი ამბები არ არის. უფრო ქრონიკული რაღაცების მიმართ არის მიდრეკილი. გამარჯობა, ვლადიმერი. 05/02/1961 წელი. ჯამრთელობის პრობლემა აქვს, რას გვირჩევდით და 05/1961 05/02. და რას გვირჩევდით, როგორ დასრულდებაო, ანუ ჯამრთელობის პრობლემა აქვს ამ ადამიანს? ეს წელიწადი ამ ადამიანისთვის ჯამრთელობის კუთხით არის კარგი. ანუ მას აძლევს შესაძლებლობას, რომ გამოჯამრთელდეს, განიკურნოს. წლის მეოთხე თვე, ანუ აგვისტო, მისთვის არის რთული. აი ამ პერიოდში თუ რამე ჯამრთელობის პრობლემები ახლა აქვს, შეიძლება რომ გართულდეს, იყოს უმართავი, ამიტომაც ყურადღება მიაქციეთ და მაქსიმალურად გაითვალისწინეთ, რომ არ გარისკოთ, არ მოადუნოთ ყურადღება აგვისტოს, ეს აპრილის პერიოდში და შესაბამისად აპრილში მაქსიმალური ყურადღებით გამოხატოთ მისი ჯამრთელობა. ხოლო მაისის შემდეგ მისი ჯამრთელობის მდგომარეობა მეტად სასარგებლო, მოწესრიგებული და უფრო მართვადი ხდება და ასევე აგვისტოში არის ერთი თვე, როცა აი ამ პერიოდში მისთვის არა ჰარმონიული პერიოდია ჯამრთელობის კუთხით. დანარჩენი წლის პერიოდი დადებითი. თუ ეს პრობლემა ეხება ისეთ მდგომარეობას, რომელიც მართვადია და არ არის უკვე ქრონიკულში გადასული, მაშინ ყველაფერი მოწესრიგდება. აი კიდევ რამოდენიმე ამოვიკითხეთ, რომ ძალიან ბევრი SMS-ია. თაკუნია, როგორ ხარ? 12/03/1975. როგორი წელი იქნება და წარმატების კოდი რას ნიშნავს, მაინტერესებსო. აჰა.
ხო, ამ ადამიანს აქვს პერიოდი, როცა მის ცხოვრებაში ხდება დიდი ცვლილებები, გარდაქმნები. ქაოსი არის, ესე ვთქვა, და ამიტომაც ეს ქაოსი მისთვის მოსაწესრიგებელია. განსაკუთრებით ეს პერიოდი იწყება აპრილიდან და ამიტომაც უწევს, რომ წინასწარ გასაზღვროს რესურსები, მოამზადოს საკუთარი ფსიქოემოციური, ენერგეტიკული სისტემა, რაღაცეები მნიშვნელოვნად ექნება შესაცვლელი. და რაც შეეხება წარმატების კოდს. წარმატების კოდი არის ისეთი ენერგია, ისეთი კოდი, რომელიც აძლიერებს წარმატების ენერგიას, თუ მას დავიტანთ ხელზე, ტანსაცმელზე, საფულეში პატარა ფურცლით ჩავდებთ და ასე შემდეგ, ეს კოდი იძლევა საშუალებას, რომ მოვიდეთ სამყაროსთან ისეთ ურთიერთობაში, რომ დამატებითი წარმატების ენერგია, რომელიც ჩვენ ბედისწერით გვეკუთვნის, მოვისითოთ. და სანამ ერთ-ორ SMS კიდევ ამოვიკითხავ, რომ დავაკმაყოფილოთ ჩვენი რადიო მსმენელები, დიდი მადლობა მათ ესეთი აქტივობისთვის ყოველ ოთხ შაბათს, მადლობა ამ ზღვა SMS-ებისთვის და ჩვენი გადაცემა სწორედ იმიტომაც შეიქმნა, რომ ყოველ ოთხ შაბათს ჩვენ დაგეხმაროთ, რომ იყოთ მედნიერები. და შემდეგი გადაცემის თემაც აქვე მაინტერესებს, ანზორ, შემდეგ გადაცემაში რაზე ვისაუბრებთ, აქვე რომ აღნიშნოთ და 1-2 SMS-იც კიდევ რომ დავაკმაყოფილოთ ჩვენი რადიო მსმენელები და ნელ-ნელა უკვე დასასრულს ახლდება ჩვენი გადაცემა. თემა შეეხება პარტნიორულ ურთიერთობებს. ოჰო, საინტერესო, იმიტომ რომ ყველა საინტერესებს, როდის გათხოვდება? აი, შევეხებით ბედის ხაზების პრობლემებს, მაკუთხით, რატო ვერ ვთხოვდებით, რატო ვერ ვოჯახდებით, რა შეიძლება იყოს ხელისშემშელი და როგორ შეიძლება ეს ყველაფერი გამოვასწოროთ და როგორ შეიძლება გავიგოთ, როდის დავოჯახდებით ჩვენ. ესე იგი, ჩვენ ამ ყველაფერს გავარკვევთ შემდეგ ოთხ შაბათ ჩვენს გადაცემაში. გზა ჯვარედინი. თაკო, მშვიდობიან დღეს გისურვებთ. 2019 წლის 15 მაისს ჯანმრთელობა მაინტერესებსო. 2019 წლის 15 მაისს დაბადებული ჯანმრთელობა და წარმატების კოდი, თუ შეიძლება რომ გვითხრათ, რომ ზიკო გწერს. ხო, ნახეთ, თუ რამე განსაკუთრებული პრობლემა არსებობს ჯანმრთელობის მაგ შემთხვევაში, მოწესრიგდება. ანუ ამ ბავშვს არ აქვს განსაკუთრებული ისეთი კოდი, რომელიც შეიძლება მისთვის ხელის შემშლელი იყოს. წელს აქვს ძალიან კარგი ენერგია, რომელიც მას დაეხმარება, რომ მიაღწიოს იმ სიკეთეებს, რაც მას ესე ჭირდება. შემდეგ 1960 წარმატების კოდი არის 356. 356, ასე რომ დაიმახსოვროთ აუცილებლად. 72 წელს დაბადებული, 0827. ჯანმრთელობა და ფინანსები მაინტერესებსო. ია გოგოლაძე გვწერს. ხო, რა ერქვა? ია თორცდები. იას უწევს ბევრ რაღაცა გაითვალეს წინას, ბევრ ამას შეეჭიდოს. ენერგია არის ძალიან დაბნეული. ეხლა უწევს შეეჭიდოს და ეს ცვლილებები განახორციელოს მაქსიმალურად სწრაფად. პრინციპში მე ვფიქრობ, რომ მისი ენერგია ეხლა არის ცოტათი არეული. ანუ ვერ ახერხებს დაუკავშიროს მისთვის სასარგებლო და ის გადასაწყვეტი მოსაშორებელი ამბები ერთმანეთს და პასუხის მგებლობა კი არა იყოს გაერკვეს სიტუაციურ წყობაში, რა აბლაბუდა შეიქმნა ის. როგორ უნდა დაალაგოს ეს ყველაფერი და ამდენად ადვილია და მარტივი. მარტივი რო იყოს, კარგი იქნება, მაგრამ არა. ამიტომაც მოდი დავიწყოთ თავიდან, გადახედეთ ორი
წლის წინ დაწყებულ სიტუაციურ წყობას თქვენ ცხოვრებაში და მოყევით თავიდან რა მოხდა მაშინ, რა აპროვოცირა თქვენი დღევანდელი მდგომარეობა და იქნებ დაიწყოთ ამ ყველაფრის გამოსწორება. შემდეგ შემდეგ ესე იგი სასიყვარულო ურთიერთობებთან დაკავშირებით გამოიგზავნა და შემდეგი ჩვენი გადაცემა დაეთმობა ამ თემას, მაგრამ ძალიან აინტერესებს ამ ადამიანს თაკო საყვარელო, ძალიან გთხოვ, წაიკითხეთ, დამეხმარეთ. ირმა 21 08 1984 წელი და ლაშა 08 12 1989 წელი. აქვს თუ არა მომავალი, ანუ მათ ურთიერთობას? ვაიბერიდანაც კითხულობთ, ფეისბუქიდანაც. მადლობა მეგობრობო აქტივობისთვის. ეცდებით ყოველ ოთხშაბათს ამომწურავი პასუხები გაქცეთ, რათა ჩვენი ცხოვრება მართლაც გახდეს ბედნიერი. სიკეთით სავსე. ნახოთ აბა ამ ორ ადამიანს აქვს თუ არა მომავალი. ახეთ გავითვალისწინოთ ის, რომ ჩვენ ზოგადად ვუყურებთ ახლა და არ შევდივართ სიღრმისეულ კარმულ გადაკვეთებზე, ან მათ ურთიერთობის შესაბამისობის შემოსულ ამბებზე. ამიტომაც კი არის დაშვება მათზე. შეუძლიათ პარტნიორული ურთიერთობა ჰქონდეთ, შეუძლიათ ერთმანეთი გააძლიეროთ, მათ აქვთ სარკისებრი თარიღები, ეს მათ ეხმარებათ, რომ ერთმანეთი მეტწილად დააბალანსონ, მიაღწიონ იმ სულიერ სიმშვიდეს, ერთმანეთის მიმართ ინტერესი ჰქონდეთ, მენტალურად ერთმანეთი მოეწონოთ, არ მობეზრდეთ. შეთავსება სხვანაირებით, სხვადასხვა გვარი მათ აქვთ, თუმცა ნახეთ, აქ არის ამბავი, რომ 10-ქულიანი სისტემით შემიძლია ურთიერთობას დაუწერო 8. ანუ არის შანსი მაინც, რადგან 10-ქულიდან 8. შესაბამისობაში არის მათი ურთიერთობა, აქვთ უფლება. თუმცა პარტნიორები არის შემდეგი, რომ ლაშას გადაწყვეტილებების მიღების სურთულე აქვს, ამიტომაც უნდა შევაფასოთ მდგომარეობა, ან დავაბალანსოთ და ერთმანეთს სწორად უნდა აღვიქვათ. არ უნდა დავაძალოთ ცით რაღაცები, ან არ უნდა შევცვალოთ ადამიანი ჩვენი სურვილის მიხედვით. ალბათ ვერ შეიცვლება ხო ადამიანი, საკუთის რთულია. ვერ შეიცვლება. და კიდევ ერთი SMS-ი და უკვე დასასრულს მივახლოდა ჩვენი გადაცემა. სალამი, 8 ივნისი 1982 წელი, ჯანმრთელობა და ფინანსები მაინტერესებსო, ნინი გიორგაძე გწერს. აი ამ წლის ენერგია. ნახეთ, მარტი მისთვის იყო რთული, მარტი დამთავრდება ახლა და ყველაფერი მისთვის მის ხელთ იქნება, ანუ ყველაფრის მართვა, შეცვლა, გაძლიერება და აი ამ ენერგიების მართვა შეუძლია. ამიტომაც აი ეს მარტის, აპრილის პირველი ნახევარი გადავლახოთ და შესაბამისად სიტუაციები დაალაგდება და დიდ შესაძლებლობებს მიიღებთ. და ზოგადად თქვენ აღნიშნეთ, რომ ის რაღაცა გარკვეული ძირითადი ნეგატივი 21 მარტამდე, ანუ დედამიწა, ასე ვთქვით, იწმინდება ამ ნეგატივისგან და ყველა ზოდიაქოსთვის პოზიტიური იქნება აი 21 მარტიდან ჩვენ ცხოვრება, თუ როგორ არის გამოსწორება. არა, ზოგადად სამყაროსთვის, დედამიწისთვის ეს პერიოდი მოქმედებს დადებითად, მაგრამ ინდივიდებისთვის ყოველას აქვს თავის დადებითი და ნეგატიური პერიოდები. წელიწადში ყოველასთვის არის უარყოფითი თვეები და დადებითი თვეები. შესაბამისად, მათი სიმრავლე განაპირობებს წელი როგორი იქნება. თუ წლის ნახევარი ნეგატიური, ამ უთრო წელი არის ნეგატიური, თუ წლის უმეტესობა პოზიტიური, ამ უთრო წელი არის პოზიტიური. თუმცა ყველგან არის ცუდი და კარგი დღეები. ამის ცოდნა აუცილებელია, რომ არ გავრისკოთ, რომ ისეთ საქმეები არ დავიწყოთ, ან არ დავუჯახდეთ, ან არ აღვნიშნოთ. იგივე არის, რომ ოპერაციას არ გეგმავენ, თუ კი რაღაცას არ გამოთვლიან, რომ სწორედ მოხდეს რიცხვის და დღის შერჩევა. ჩემი დაკვირვებით, გრძელი, დიდი, ესე ვთქვათ, კვლევით ჩვენ დავადგინეთ, რომ ეს დღეები ძალიან მნიშვნელოვანი არის
თუ არ ვითვალისწინებთ, შემდეგ აუცილებლად გვქნის პრობლემა. ანუ ზუსტად ნახევარციო დრო, როდის რა დავგეგმოთ? დაუჯახებული ადამიანი, რომელიც არასწორად შეერჩია თავისი დაუჯახების დღე, იმის და მეუხედავად, რომ შეთავსებაც შეიძლება ქონდეს ნორმალური, მათი ურთიერთობა განვითარდეს ნეგატიურად. ესე იგი, სასიყვარულო ურთიერთობებზე ვისაუბრეთ შემდეგ 4 შაბათ ჩვენს გადაცემაში. სიყვარული ყველას უნდა. დიდი მადლობა, ეთერში იყო გადაცემა გზაჯვარე დიდი, ეზოთერიკოს ანზორ ოდიშარია და თაკო მელიქიშვილთან ერთად ჩვენი გადაცემა ზუსტად ერთი კვირით გემშვიდობებად მომავალ 4 შაბათამდე 5 საათზე აუცილებლად შემოგვიერთდი და რაც თქმა უნდა დიდი მადლობა აქტივობისთვის და ის რომ ჩვენთან ერთად იყავით.